მოგესალმებით, მეგობრებო. განვაგრძობთ ზუმერის პროექტს ვიდეო მიმხილვები. ჩვენი შემდეგი სტუმარი არის HTC One X Plus და დღეს ვისაუბრებთ ამ შესანიშნავი smartphone-ის შესახებ. მე დროებით ტელეფონს გვერდით გადავდებ, რათა გავხსნა ყუთი და ვნახოთ თუ რა მოყვება მას კომპლექტში. მე ისე გიმ ტელეფონს თან ახლავს კურსასმენები, რომელსაც გააჩნია არარეზინის ამ ჩოლობრივი სტანდარტული თავები, აქვს USB კაბელი და აქვს დამტენი USB და კაბელი, ერთობლივ რეჟიმში ახდენენ ტელეფონის დატენვას. პრინციპში სულ ეს იყო სტანდარტული კომპლექტაცია. ახლა კი უკვე შეგვიძლია ვისაუბროთ ტელეფონზე. HTC One X Plus გამოვიდა 2012 წლის ნოემბერში. აღნიშნულ ტელეფონში თავსდება მაიკრო SIM ბარათი, მისი წონა შედგენს 115 გრამს, რომელიც შეიძლება ითქვას, რომ აღნიშნული ზომის ტელეფონისთვის არის საკმაოდ მსუბუქი. ტელეფონის ეკრანი დამზადებული არის Super LCD 2 ტექნოლოგიებით. გაფართოება არის HD, ანუ 1280x700 პიქსელზე, ხოლო ზომა არის 4.7 დიუმი. ტელეფონის ეკრანი დაცული არის Gorilla Glass 2 ეკრანით, რომელიც არის საკმაოდ გამძლე ნაკაწრების მხრივ. შეგახსენებთ, ახლა სანამ ტელეფონს ჩავთავ, რომ ზუმერი არის HTC-ის ოფიციალური წარმომადგენელი და თავად ხედავთ, რომ არჩევანში არის ერთ-ერთი ინგლისურ ფრჩხილებში ჯორჯია, რაც იმას ნიშნავს, რომ ეს არის ჩვენი რეგიონისთვის გამოშვებული ტელეფონი. მე აქვს გადავახტები სხვადასხვა პარამეტრებს, რომელიც უნდა შეიყვანოთ ტელეფონის ჩართვისას, სხვადასხვა აკაუნთი და ასე შემდეგ. და გავაგრძელებ ტელეფონის მიმოხილვას, ესე ვთქვათ. ტელეფონში ჩამონტაჟებული არის Beats Audio-ს დრაივერები, რაც იმას ნიშნავს, რომ ტელეფონს აქვს ძალიან მაგარი ხმა კურსასმენებში და არა მარტო კურსასმენებში. თავად ხედავთ, რომ კორპუსზე განლაგებული არის Beats-ის ლოგო. რაც შეეხება მეხსიერებას, აღნიშნულ მოდელს გააჩნია 32 გიგაბაიტი მეხსიერება, 1 გიგაბაიტი RAM-ი. დამატებითი მეხსიერებისთვის მას სამწუხაროდ არ აქვს პორტი, ანუ micro SD ტიპის ბარათი განთავსება მასში არ ხდება. ასევე კორპუსი არ იხსნება, ანუ ეს არის მთლიანად შეკრული, ბატარეის გამოცვლა თუ მოგინდება თქვა სიტყვაზე, მე სამწუხაროდ ვერ შეძლებ აღნიშნულ მოდელზე. რაც შეეხება კამერას, მას აქვს 8 მეგაპიქსელიანი კამერა, Full HD ვიდეოს გადაღების ფუნქციით და ასევე LED განათებით. ასევე მას აქვს მეორე კამერა 16 მეგაპიქსელიანი. რაც შეეხება პროცესორს, მას გააჩნია Nvidia Tegra 3-ის პროცესორი, რომელსაც გააჩნია 4 ბირთვი ტაქტიკური სიხშირით 1.7 GHz. ვიდეო წამკითხვას რაც შეეხება, ეს არის ULP GeForce. Android-ის ვერსია შეგვიძლია პრინციპში თავადაც გადავამოწმოთ, მაგრამ ოფიციალურ მონაცემებით მას აყენია Android-ის 4.1 ვერსია, ანუ ეს არის Jelly Bean-ი, თუმცა მე მაინც შევალ. ედან ხშირად არის ხოლმე უკვე განხლებული ვერსიით მოდის ხოლმე. Software information და აღნიშნულ ტელეფონზე აყენია Android-ის 4.1.1 ვერსია და HTC Sense-ის 4+ ვერსია. მე ეკრანს გამოვხატავ დროებით და ვნახოთ თუ რა შედის მის კორპუსში. მარცხენა მხარეს არის micro USB პორტი, ზედა მხარეს არის 3-5 mm ჯეკი და ჩართვა გამორთავი ღილაკი. აქვე თავსდება SIM ბარათი. ასევე მარჯვენა მხარეს არის ხმის ამწევი დამწევი ღილაკები. ქვედა მხარეს არაფერი არ არის. უკან არის ესე იგი 8 მეგაპიქსელიანი კამერა, რომელიც აი თავად ხედავთ, რომ ოდნავ გამოწეული არის. ასევე LED განათება, HTC-ის ლოგო, Beats Audio-ის ლოგო, ეს არის დოკი. ეს არის ამოდენიმე წერტილი, რომელიც შეგიძლიათ მოხდეთ შემდეგი რამ, ანუ სხვადასხვა აქსესუარი, რომელიც ეს უერთდება აღნიშნული დოკის დახმარებით. თავად ხედავთ, როგორ გამოიყურება, ესე იგი ტელეფონის ეკრანი, მას აქვს შესანიშნავი ფერები. ნამდვილად მე შევა პარამეტრების მენიუში და აუწევ ეკრანის განათებას ბოლომდე, რათა გამოჩნდეს თუ რა შეუძლია აღნიშნულ ეკრანს.
შედავთ როგორ განთა პრინციპში მე ამ ეკრანის ის მომწონს რომ მას აქვს საკმაოდ ნათელი ეკრანი, საკმაოდ თეთრი არის, საკმაოდ განათებული, შავი არის, საკმაოდ ჩამქრალი, ხოლო ფერები არის საკმაოდ კონტრასტული და კარგი, ასევე ხედვის კუთხეც აქვს შესანიშნავი. რაც შეეხება ბატარეას, მას აქვს 2100 მილიამპერიანი ბატარეა, რომელიც ამუშავებს აგრესიულ მოდელს 12 საათს საუბრის რეჟიმში, ხოლო 60 საათს ლოდინის რეჟიმში, ეს არის ოფიციალური მონაცემებით. რაც შეეხება ინტერფეისს, ინტერფეისში არის საკმაოდ ბევრი HTC საკმაოდ ბევრი ვიჯეტები. თავისუფალ გვერდზე თუ დავაწყობთ ითხას, გამოდის შემდეგნაირი ოპერაცია, საიდანაც შეგვიძლია ავიჩოთ გვერდი და დავამატოთ ან ვიჯეტი, ან აპლიკაცია, ან შორტკატი თქვენი სურვილისამებრ. მაგალითად ავიღოთ რომელიმე გვერდი და დავამატოთ პატარა ვიჯეტი, მაგალითად კალენდარის ვიჯეტი, ავიღოთ, უბრალოდ უნდა ჩავაგდოთ. და თუ დაუბრუნდებით გვერდს, აი ჩვენ ჩაგდებული ვიჯეტი გამოჩნდა აქ. თუ არ მოგწეს ეს ვიჯეტი, უნდა უბრალოდ მოგიტოთ ხელი, ავიღოთ ზევით და როდესაც უკვე გაწყდება, წაიჭრება ეკრანიდან. აქ არის ესე იგი, აქედან ხორციელდება ზარები, ანუ ფონ. აქვე არის კონტაქტები, ანუ people. აქვე არის ჯგუფები, შეგვიძლია დააჯგუფოთ მაგალითად თანამშრომლები, ოჯახი, მეგობრები და ასე შემდეგ, და ზარების ისტორია. აქვე არის მეილი, საიდან შეგიძლიათ მიაბათ ტელეფონს სხვადასხვა მეილი, როგორც არის Gmail, Yahoo Mail, Microsoft Hotmail, სხვა მაგალითად Pop3 ან IMAP ტიპის მეილები. ხოლო თუ დავაწყებით შუაღილაკს, შევდივართ აპლიკაციების მენიუში, რომელიც გამოიყურება შემდეგნაირად. აქ არის ყველა აპლიკაცია, ხშირად მონახულებული აპლიკაცია და გადმოწერილი აპლიკაციები. ზევით არის ესე იგი ძებნა აპლიკაციის Play Store, ანუ აქედა ხდება პროგრამების და აპლიკაციების, პროგრამების და თამაშების გადმოწერა, ხოლო მენიუში შეგიძლიათ სხვადასხვა სახეცვლილება მოახდინოთ. აქ არის მესჯების გაყოფილება. შემდეგნაირად გამოიყურება ესე იგი ტელეფონის კლავიატურა, საკმაოდ დიდი ზომის ასოებია, ხოლო თუ გადმოატრელებთ, როგორც ხედავთ, ფართოვდება მთლიან ეკრანზე და პრინციპში აღნიშნულ ეკრანზე თავისუფლად შეგიძლიათ დაბეჭდეთ ნებისმიერ ტექსტი უშიცნობოდ. თუ აკრიფებთ სიტყვაზე ინგლისურად, აქ არის სხვადასხვა საჯესტები, ანუ ეს არის მკეთრას მაგვარი ფუნქცია, რათა სწრაფად აკრიფოთ. და კამერას რაც შეეხება, მას გაჩნია ეს იგი საკმაოდ კარგი კამერა, 8 მეგაპიქსელიანი, ხდება touch focus-ი, აქ არის უამრავი პარამეტრი, რომელიც შეგიძლიათ თქვენი სურვილისამებრ მოირგოთ. შემდეგნაირად გადავწერთ, ესე იგი უკვე ვიწერთ ვიდეოს, ესე თქვა, შეგიძლიათ დაახლოთ, დააშოროთ და შეგიძლიათ ასევე გადაღების, ვიდეო გადაღების დროს გადაიღოთ snapshot-ები, ანუ სურათები, რომელსაც შემდეგ ჩვენ გალერეაში ვნახავთ. აუცილებლად ნახოთ, როგორ გამოიყურება ტელეფონის სხვადასხვა აპლიკაცია. აქ არის Dropbox-ი, უკვე Facebook-ი ინტეგრირებული არის. შევიდეთ გალერეაში, რომელიც გამოიყურება შემდეგნაირად. და აქ არის ჩვენი ტელეფონის კამერის მიერ გადაღებული ფოტოები. შეგიძლიათ ორი ხელის დახმარებით multi-touch-ით გააფართოვოთ. ასე შემდეგ. შეგვიძლია უბრალოდ ავიღოთ და ავშალოთ, თუ არ მოგწონს. აქ არის ჩვენი მსმენელ გადაღებული ვიდეო, რომელიც გამოიყურება შემდეგნაირად. და შეგიძლიათ თქვათ ვიდეოდან პირდაპირ გააკეთოთ snapshot-ი და ვიდეოდან ამოიღოთ ერთი კადრი, რომელიც თქვენ თუ დაგჭირებათ ამოიღებთ. დაუბრუნდეთ უკან. პრინციპში აქ შეგვიძლია ვნახოთ სხვა სურათებიც, რომლებსაც აქვს საკმაოდ კაი ფერები და კარგად გამოვცდით ეკრანს. მართლაც შესანიშნავი ფერები აქვს. ძალიან კარგი თეთრი, ძალიან თეთრი ფერი, ძალიან კარგი შავი ფერი. შესანიშნავი კონტრასტი მართლაც. დაუბრუნდეთ უკან და შევიდეთ ტელეფონის მუსიკალურ დამკვრელში. ტელეფონის მუსიკალური დამკვრელი გამოყენება შემდეგნაირად. აქ არის ალბომების მიხედვით დალაგებული, შეგვიძლია დავალაგოთ თქვა ალბომების მიხედვით, შეგვიძლია დავალაგოთ სიმღერების მიხედვით ასე შემდეგ. როდესაც სიმღერის დროს შეუერთებთ აღნიშნულ ტელეფონს კურსასმენს, შეერთება Beats Audio, რომელიც მისცემს თქვენს ტელეფონს შესანიშნავ ხმას.
თუ home button-ს დავწებით, ერთხანს გამოდის მენიუ, შემდეგ ნაირი. საიდან შეგვიძლია მაგალითად მოვხდინოთ ძებნა. თქვა ჩავწაროთ სიტყვა ან აპლიკაციის დასახელება ტელეფონში რომელიც გვაქვს, ან სიტყვა და შემდეგ Google ავტომატურად მოახდენს ძებნას. ხოლო თუ დავწებით შემდეგ relax-ს, გამოდის შემდეგნაირი მენიუ, ეს recent apps, ანუ ხერს ბოლოს გაშვებული აპლიკაციები, რომელიცაც შეგვიძლია თაკეთან თავისუფლად დაუბრუნდეთ. დაუბრუნდეთ პარამეტრებში. გავააქტიუროთ უკაბელო ქსელი ან Wi-Fi. დავკავშირეთ ინტერნეტს და გამოცვალოთ ტელეფონის ბრაუზერი. მეტყობით ეკრანს მოვაშორებ, რათა კარგად გამოჩნდეს, არ გამოჩნდეს ჩვენი Wi-Fi-ის პაროლი. ტელეფონი უკვე დავკავშირდა უკაბელო ქსელს. როდესაც Wi-Fi XL-ს დავკავშირდი, გამოდის სხვადასხვა აპდეიტები, როგორც პროგრამების, ასევე ტელეფონის. შევიდეთ ინტერნეტ ბრაუზერში და გავხსნათ Zoomer-ის ვებგვერდი, გამოვცადოთ ტელეფონის ბრაუზერი. Zoomer.gg, ჩვენი ვებგვერდის მისამართი. და პრინციპში დაახლოებით 3-4 წამში ჩაიწურთ საიტი სრულად. თავად ხედავთ, რომ შესანიშნავად გამოიყურება საიტი. აქ თავისუფლად მოქმედებს ყოველგვარი შეფერხების გარეშე მულტიტაჩი, ხოლო თუ გადმოატრიალებთ ყველაზე პატარა ტექსტიც კი შესანიშნავად ეკითხება, თავისუფლად აღვიქვათ ქართულ ტექსტს. აქ ჩვენს შესანიშნავად მუშაობს Java და ნუ პრინციპში ძალიან კარგი ბრაუზერია, შეიძლება ითქვას. ხოლო თუ გავხსნით YouTube-ს შო პარამეტრებში გადავიყვანოთ მაღალი გაფართოებაში, შემდეგ შევიდეთ ზებნაში და მოვძებნოთ რომელიმე მაღალი გაფართოების ვიდეო. და ჩავრთოთ. შემდეგ ვიდეო. ვიდეო მასთან შესანიშნავად გამოიყურება, ყველაზე პატარა დეტალებიც კი ძალიან კარგად ჩანს, ძალიან კარგი ფერები არის და შეგიძლიათ დათქმეთ ნებისმიერი ვიდეოთი, როგორც YouTube-ში, ასევე თქვა ტელეფონის მეხსიერებაზე ჩაწერილი ვიდეოებით. დღესთვის სულ ეს იყო. ჩვენი სტუმარი იყო შესანიშნავი smartphone-ი HTC One X Plus. თუ დაგაინტერესებთ უფრო მეტი, ეწვიოთ ჩვენ საიტს zoomer.gg. კარგად ბრძანდებოდეთ.